Тамуна Арчемашвили, 22 წლის, სწავლობ სამედიცინო სახელმწიფო ინსტიტუტის თანაარსებულ კოლეჯში, ვარ მესამე კურსის სტუდენტი. Სამედიცინო ინსტიტუტიდან გამანაწილეს აფთიაქში, სამთიან პრაქტიკას გავდივარ საზაფხულოდ, რომ მოქმედი ამისათვის. Ძალიან დიდი გამოცდილება შევიძინე ხალხთან ურთიერთობის, რომ მეტი პასუხისმგებლობა, რომ მეტი შრომა. Სამსახური ხელს სწავლაში არ მიშლის, ვინაიდანაც თითქმის დამამთავრებელ სტადიაში ვარ სწავლის, პირიქით მეხმარება სამსახური, რომ შემდეგ უფრო გავიღრმავო ჩემ პროფესია და უკვე როგორც კვალიფიცირებული ფარმაცევტი ისე დავიწყო მუშაობა. Ахтанг Великашвили, 20 წლის, თბილისის ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ზუსტ სამედიცინო მეცნიერებათა ფაკულტეტი მესამე კურსი. Მე ვარ ნატო პაველაშვილი, 21 წლის, ვსწავლობ ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჰუმანიტარულ ფაკულტეტზე ისტორიის განყოფილებაზე. Меня зовут Алексей Иванов, мне 23 года, я работаю в фирме Мишен Электросервис. Эту работу я нашел в интернете, пришел и, в принципе, в первый же день меня приняли. До этого я работал в Expo Georgia уборщиком. Мы вар Тамар Зубиашвили, 19 წლის, სწავლობ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ფილოლოგიურ ფაკულტეტზე. Вар მესამე კურსის სტუდენტი, ახლა გადავედი მესამე კურსზე და მეორე კურსზე, სანამ დავხურე მეორე კურსი, მუშაობდი მთელი წლის განმავლობაში გაერთიანებულ ტელეკომში სარეკლამო აგენტად. Одесац გადავხედე ჩემი ლექციების განრიგს, ეს არაფერში არ შემიშლიდა, მივხვდი რომ არაფერში არ შემიშლიდა ხელს და ამიტომ გადავწყვიტე მემუშავნა. Თითქოს სტუდენტური და საქმის პროექტებში ვერბლოდი მონაწილეობა, სადაც მიწევდა ზოგჯერ იყო იქ ხეების დასუფთავება, ტყის დასუფთავება და რაღაც. В основном мои друзья не понимали то, как человек моего возраста может пойти работать уборщиком в какую-то компанию, потому что, ну, это не популярно и не эстетично, наверное. Но мне было все равно, потому что я делал то, что я хотел делать. Бабушка стала тарев в школаше. Чем свой хелпас в харчависе, чем и профессииствис? Ჩემი პროფესიული ცოდნიდან გამომდინარე, კომპიუტერის შეკეთება, გამოძახებით, რაღაც იქ ვიდეოს გაკეთება, ქსელის გაყვანა რაღაც და არასტაბილურია შემოსავალია და ჩემთვის საკმარისი პული მაქვს, მაგრამ დამოკიდებული მაინც ოჯახს რა ამ შემთხვევაში. Შობლებისთვის აღარ მიწევს ყოველთვის იმის თქმა, რომ აი დედა ქსეროქსის პული მჭირდება. Родители деньги брать было не очень хорошо для меня, по крайней мере. И я решил найти какую-нибудь кратковременную работу. Стипендия сацвирებ სამსახურის გარდა და პლუს დამატებული ჩემი ცირე ხელფასი ძალიან მეხმარება აქ თავი შენახაში. რამდენადაც მძიმე სამუშაოს ვასრულებდი, იმდენად კარგი ხელფასი არ იყო, ანუ ანაზღაურება. მაგრამ მაინც მიიღირდა მე, იმიტომ რომ სხვა საშუალება არ იყო, რომ სხვაგან მემუშავა სადმე. Я доволен своей работой. У меня достаточно стабильная зарплата. Все, что я покупаю на свои деньги. Я считаю, что в жизни я, по крайней мере, на данный момент нашел свое место. Чай азрит студентури самушаоби, рагац моментчи каргия, им моментчи, ро студентების ახალისება ხდება ამ შემთხვევაში, მათ უჩდება საკუთარი შემოსავალი. Ცლებლად უნდა მუშაობდეს ყველა მოზარდი ჯერი, იმიტომ რომ უკვე ახალგაზრდობიდანვე გამოიმუშავოს იმ ადამიანმა, რომ ცხოვრებაში რაღაც თავის უნდა შექმნას, თავისი აკეთოს. უნდა იმუშაოს ყველა სტუდენტმა და უნდა ქონდეს თავის შემოსავალი. ამას არაფერ ჯობია. პირველ რიგში სტუდენტმა უნდა ეცადოს, რომ კარგად ისწავლოს, ისთვისაც არის უნივერსიტეტში მისული, ის მიიღოს უნივერსიტეტისგან. Это ответственность. Ответственность за свои поступки, учишься самостоятельности. Თავის ფალდრო ცოტა ისეთი ის არის ფუფუნება რო იტყვიათ, მაგრამ ძირითადად მეგობრებში, ოჯახის წევრებში. მეგობრებთან თამაში ინტერნეტში და მე ხოლმე ბიბლიოთეკაში ვატარებ თავის ფალდროსაც. ამ სწავლის პერიოდში სტუდენტს არ აქვს თავისი ფალდრო. Если попытаться, то можно найти время для всего, и для работы, и для учёбы, и для встреч с друзьями. Чем ცხოვრებაში არაფერს არ შევცვლიდი? Чем ცხოვრებაში არაფერს არ შევცვლიდი? Я бы ничего не поменял на сегодняшний момент. Макс ахтелингиоцнеба, эс ахтелингиоцнеба, чем профессия არის?
ოცნებები არ მაქვს, იმიტომ რომ ოცნებებს არ ვისახავ, იმიტომ რომ ოცნება თავიდან განცირულია აუხდენლად. ვისახავ მიზნებს. ჯერჯერობით აუხდენელი მიზანი მაქვს ერთი, ოცნება მაინც არ არის. სკუტერი უნდა ვიყიდო. მალე ვიყიდი. მაქსიმუმ შევთიჩი. ჩემთვის და ტრანსპორტი ძალიან კარგი იქნება. ერთადერთი ლამაზი ოცნება მაქვს, რომ ცხოვრებაში განვახორციელო ჩემი გეგმები რაც მაქვს და წინ წავწიო ჩემი კარიერა და კარიერული მომავალი. Чем лексер стригни гамовидес? Наверное, у меня будет своя фирма. Я буду директором своей фирмы. И у меня будет собственная секретарша, наверное. И ко мне будут относиться как к человеку, который многого добился в своей жизни. У меня нет определенной мечты. У меня есть просто стремление в жизни добиться чего. Минда ро дамоукидебели виқо да мари виқо дамоукидебули ჩემს ოჯახში, ჩემს მშობლებში, ამიტომ მე დღესაც ვეძებ სამსახურს და იმედია რამე გამოჩნდება. После того, как ты начинаешь работать, у тебя поднимается чувство самооценки. Ты чувствуешь себя более значимым. Нормальный самсахур зебнец, да шоу зебна, и шейзлева, маграм, шоу на царлиен цвенья, да, ами то, полонаир самсахур сумда, да, так, ну, то, ами сишанси гамо учдеба. Мирабули. Гамот стилева, царлиен мадгева, цхоуре баши, маграм, упро гамо мадга, мирабули, хэл, паси, ромлитец, аулис, кира, гада, вихаты. Если ты не работаешь, если ты всегда думаешь о том, что ты всегда потом успеешь, работать и потом успеешь зарабатывать деньги, а сейчас тебе надо развлекаться, то, скорее всего, так ты и проживешь свою жизнь.